სხვაშორის ძალიან კარგი ადგილი არ მოაჩინე კახეთში პატარა ბუტი ეს ნომრიანი სასტუმროთი ძალიან კარგი აუზით და გემრიელესი კერძებით მოკლედ ძალიან დიდი მადლობა გიუანის მეღვინეობას თუ მარანს რომ კარგი მასპინძლობა გამიწია ამას ამოჭრით რა თქმა უნდა აპარასო სავარაუდო დაპირდა რომ ახსენებო და რაღაცას და მოკლეს ა მე შემდეგში რომ შეხვდები ვეთყვი რომ გახსენეთ მაგრამ ამოჭრეს ამას ამოჭრით და შენ გამოგიგზავნე და შენ ჩაუგდე საბუდა რაზე დაგიკლეს ამის ამის ხო პროდიუსერს არ გასულ ვიდეოებში ეს მომენტი ჩამისვა აა რომ მაინც ის მოიღო სხვათა შორის ზუსტად ჩემ დაბადების დღეზე 5 წუთი აკლდა ჩვენ მახვიჩამ რომ მაჩუკა პენალი ეს შემოგვიდა და აჰა მეტი რა გავაკეთე და კი იქ სხვათა შორის ჩხუბი რო ატყდა მაღაზია იყო რომ მე 10-ს უძღვნა ესე უბნებო რომ 10-ო ბიჭო და მილანის ტიპმა რა ვინ არის 10 და 10 როგორ არის და მთელი ამბავი იყო ნახე ხო ეგ რო თქვა და ესია მე უკვე მთელი ნაპოლი მარიო როი კაი ვერსია მაგასაც ჩაგიგდებთ ესე ჩამისი რა არ გასულებს ამას მილანში გავაგზავნი სხვათა შორის გადაცემა რო გავა მილანში რა ნაპოლიში იმათმაც იწოდნენ ხო იქაც რაღაც აქსაჩანიჭა რა შენ ცალკე არხი გქონდა ამოჭრილ რაღაცა ლაბაძის არ შესულე ხა რაღაცა რაც გინდა რომ ჩასვა რა მეჭი მაგრამ სულ ზარ რეკლამო იქ არ შესულე იქ ისეთი ქაფა მივჭამე აქ ისეთი იქ ისეთი კარგი იყო აქ ისეთი ეს არ შესულების არხი უნდა დავაგდო რა მიდი მიდი დიდი ამბავი იყო ბილეთებზე ერთ დღეში გაიყიდა ბიჭო მე რო შევედი, მე რო შევედი. სად შეხვედი? მარტო უბილეთო ხალხი დატანტალებდა. სადაც იყიდებოდა ბილეთებს. მაგრა არის შესული. რატო შე? ხო არ ვიტყვი, კიდე ამოჭრი და კიდე ცალკე უნდა დავა. და ჯიზე. ესეც ჯომისი. ეხა თურმე რა ვთიცი, იმაში როა კონკიაშია ეგა? გაჩნია რა. კლია მიდის და მიაზომებენ და ვისაც მოერგება დასვამენ მუზეუმში. როგორც პირველი ევროპელი. იტო ანუ ამაზე რა გიპასუხო? იმაში ჩამის. ამას თავისი მომხმარებელი ხო? ესენი, ესენი სხვა რაღაცეებში გადაარჩა. რატო ძალიან რომ მოგენაკი? ანუ სისულელეზეც რო დანახმა ხა. მელელა იქ მიშა ჩვენ ზედმეტი ვართ ახლა ეს. ნასვამზე მოსასმენი. ლოკალურად ზოგან ბებიას ეძახიან, ზოგან ბაბოს. არა, მე შინაარსით გეუნები. დედის დედის დღე იქნებოდა თუ დედის დედის დედის. არა, დედის. ისა თუ მინდა ესეც რა. რო ნერვიულო. ნუ ოპლიანდე. არაზე ვიყავ იმენჩი. არაზე ვიყავ. არაზე. არა. ის რა ის საკა ინფო გამოვი. და შო და იხა ვენ შემდეგ სერიალზე ვალბათო რა მანდო ვეღარ ჩავსვიო რა და აკაც ესეც მორიგი სერიალი მეგონა ესეთი რა. ადამიანი რომელიც არა დაამართლა. ჩვენს ყველა პილოტში ხარ ნამყოფი ხო? კი, გახსნის დღიდან სხვათაშორის. მე მარტო პილოტებში მყავდა ნანა. შენ შეიძლება ისეთ პილოტების ისეთ გამოცდილება გაქვს რომ შეიძლება თვალეზეც გაგიშვა. კი, როგორ პილოტებს. ნახე პილოტი თვალე ეგრევე. კაი, კაი. ანუ იმ ახალ თემაში მეცვა ხო? ვანაცურის ფორჩი ჩაბის. და სამკურტი ტრები რომ მიათვა.